2015 წლის 12 აპრილი აღდგომის კიდევ ერთი ბრწყინვალე დღესასწაული მართლმადიდებლური სამყაროსა და ჩვენი სამშობლოსათვის. ეს საქართველოა ლეჩხუმიდან ულოცავს სრულიად საქართველოს უფლის ბრწყინვალე აღდგომას, მშვიდობასა და დღეგრძელობას უსურვებს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. დღეს კი ლეჩხუმზე საუბარს სამეფო სამთავროებად დაშლილი საქართველოს რუსეთთან შეერთებით განვაგრძობთ. 1867 წელს გაუქმდა სამეგრელოს სამთავრო, მასთან ერთად კი ლეჩხუმი ქუთაისის გუბერნიის სამაზრო ერთეულად გამოცხადდა. ამ დროიდან ლეჩხუმის ცენტრია ლაილაში, ადმინისტრაციით, სასამართლოთი, პოლიციით. დაბა სწრაფად იზრდება, შენდება სახელოსნოები, სავაჭრო დუქნები, არსდება რამდენიმე წვრილი საწარმო. მე-19 საუკუნის 60-იან წლებში აქ 125 კომლი ბინადრობს 903 სულით. მალე კი მოსახლეობა 3000 საჭარბებს. ვაჭრობას და ხელოსნობას ლაილაშში იქ მცხოვრები სომხები და ებრაელები წარმართავენ. ლაილაშის ცნობილ ბაზრობაზე იკრიბებიან რაჭველები, სვანები, იმერლები, ოსები და ყარაჩაელებიც კი. იმ დროიდან ცხენისწყლის ხეობისა და რიონ ლაჯანურის მცხოვრებ თავადაზნაურობასა და ინტელიგენციას შორის იწყება გაუთავებელი დავა სავაჭრო ცენტრის ლაილაშიდან ცაგერში გადმოსატანად. მე-19 საუკუნეში სოფელში 41 კომლი ებრაელი და სომეხი ცხოვრობს, რომელთა მემკვიდრეები კარგახანია აქ აღარ არიან. თუმცა სომხური ეკლესიის ნანგრევებსა და ებრაულ სინაგოგას, როგორც მსოფლიოს ერთადერთ ადგილს ებრაელ სომეხთა კეთილმეზობლური თანაცხოვრებისა, დღემდე უვლიან და უფრთხილდებიან აქაურები. ლაილაშში აღმოჩნდა მე-10 საუკუნის უნიკალური ხელნაწერი, ლაილაშის ბიბლია, რომელიც ერთი ვერსიის თანახმად სვანეთიდანაა ჩამოტანილი. მსოფლიოში არსებულ 5 უძველეს 5 თავთა შორის ლაილაშური ბიბლია უძველესია. ეტრატზე შესრულებულ ხელნაწერში 3 გადამწერის კალიგრაფია ჩანს 169 ფურცელზე. ხელნაწერის 16 ფურცელი დაკარგულია. ლაილაშელი გლეხის ოჯახში აღმოჩენილი უნიკალური საგანძური დღეს საქართველოს ხელნაწერთა მუზეუმში ინახება. ლეჩხუმის ეკლესიათა დიდი ნაწილი მრავალრიცხოვან მიწისძვრებს ვერ გადაურჩა. ნაკურალეშის წმინდა გიორგის ეკლესია მე-17 საუკუნის 90-იან წლებში უნდა იყოს აგებული. კედლები მთლიანად მოხატულია. ნაკურალეშის მხატვრობა ქართული მონუმენტური მხატვრობის საინტერესო ნიმუშია. რელიგიური სიუჟეტების გარდა, ჩრდილო და სამხრეთ კედლებზე ჩიქოვანთა გვარის მთელი სახლობაა წარმოდგენილი, რომელთაგანაც მომდინარეობენ სამეგრელოს უკანასკნელი მთავრები, დადიანები. 1921 წელს თბილისიდან რაჭა ლეჩხუმში ამბავმა ჩააღწია, სტუმრად აკაკი წერეთელი მობრძანებაო. დიდი მგოსნის მოგზაურობა თბილისში მცხოვრებმა ცნობილმა რაჭველმა და ლეჩხუმელმა მოღვაწეებმა დაგეგმეს. მათ შორის იყვნენ იობი საკაძე, სერგო მუსერიძე, ნეოფიტი აგლაძე, ნოე გოშაძე და სხვები. აკაკი თბილისის სადგურიდან მატარებლით ქუთაისს უნდა გამგზავრებულიყო. ფოსტის ყველა სადგურზე მამულიშვილს ადგილობრივები ეგებებოდნენ. გაზეთი თემი წერდა, ყოველი შეგნებული ქართველი და მათ შორის რაჭველი თუ ლეჩხუმელი დაფაცურდა შინ და გარეთ. ამ საერთო სახალხო მხიარულებაში თავისი წვლილი შეიტანა თვითონ მგოსანმა, რომელმაც გადაწყვიტა მოხუცებულობის მიუხედავად მოენახულებინა რაჭა და ლეჩხუმი და ამით გაეხალისებინა ადგილობრივი მცხოვრებნი. 21 ივლისს, შაბათს დილის 7 საათზე აკაკიმ მოგზაურობა დაიწყო ქუთაისიდან რაჭა ლეჩხუმის მიმართულებით. გარდა დელეგაციის წევრებისა მასთან ახლდა კინემატოგრაფიის მოხელე ვასილ ამაშუკელი. დიდ მგოსანს 12 ეტლი მიაცილებდა, სოფელ მექვენამდე. სოფლის შესასვლელთან გაკეთებული იყო ყვავილების კამარა წარწერით სალამი მგოსანს. ეტლიდან გადმოსულ აკაკის ყვავილების სავარძელი მიართვეს და ასე მიაბრძანეს სუფრასთან. 31 ივლისს ლაილაშმა უმასპინძლა აკაკის. ვარტყავილებით იყო მორთული სოფლის დუქნები, სახლები, მაღაზიები და ქუჩები. 72 წლის მოხუცს აქაც ყვავილების სავარძელი ელოდა. მადლიერმა ქართველებმა ხელში აყვანილი მიიყვანეს აკაკი ლაილაშის ბაღში. შეხვედრა იყო არნახული, მასპინძლობა გულუხვი. რაჭა ლეჩხუმში მოგზაურობით დიდად კმაყოფილმა მგოსანმა დაწერა პოემა რაჭა ლეჩხუმი, რომელიც 1914 წლის 4 ოქტომბერს თბილისში წაიკითხა. ლეჩხუმის უნიკალური ჯიშის ტყეებსა და სამკურნალო მინერალებით გაჯერებულ წყაროებზე, რომელიც თითქმის ყოველ ნაბიჯზე გვხვდება, არაერთი მკვლევარი და მოგზაური წერდა.
სოფელ სპათაგორში 1915 წელს დაიბადა საბჭოთა კავშირის პირველი მარშალი, რუსეთისა და უკრაინის დამსახურებული ინჟინერი არჩილ გელოვანი. მეორე მსოფლიო ომის დროს არჩილ გელოვანი სამხედრო საზღვაო და საფორტიფიკაციო მშენებლობებს ხელმძღვანელობდა. 1964-69 წლებში იყო სარაკეტო ჯარების მთავარსარდლის მოადგილე მშენებლობის დარგში და სამხედრო საბჭოს წევრი. 1971-74 წლებში იყო საბჭოთა კავშირის თავდაცვის მინისტრის მოადგილე სამხედრო მშენებლობებისა და ჯარების განლაგების დარგში. 1917 წლის 14 იანვარს ქუთაისში დაიბადა ლადო ასათიანი. მალე ოჯახი ცაგერის მახლობლად სოფელ ბარდნალაში ბაბუის გუჯუ ასათიანის სახლში გადმოვიდა. აქ გაატარა ბავშვობა ლადო ასათიანმა. ქართული მზით გულავსებულმა ჭაბუკმა პოეტმა, რომელმაც წარუშლელი კვალი დააჩნია ქართულ სიტყვიერებას. პოეტს წრფელი გულით და დიდი სიყვარულით უყვარდა თავისი სამშობლო, უყვარდა თავისი ხალხი. განსაკუთრებით კი ხიბლავდა, რა თქმა უნდა, ლეჩხუმის სილამაზე. თავად ლადო ვიცით იყო უაღრესად ნიჭიერი ფილოლოგი, ოჯახისეული ბუხარი, კეცებით, თუნგით. ჩემი პაწია ქოთანი დუღილით ნაქოთ ქოთარი, აი ეს არის ის პაწია ქოთანი. ლადოს დროინდელი ჭურჭელი, პოეტის საყვარელი სარწყული, თავაწეული ზვიადი განაჩია და საწყლური, თვალნათლი მახსოვს ჩვენ სახლში ერთი ცისფერი სარწყული, გარშემო ლაჟვარდისფერი სინათლის მიმომფინველი, იჯდა პატარა სუფრაზე ისევით ლურჯი ფრინველი. 1937 წლის რეპრესიებმა ასათიანების ოჯახსაც დაასვა საბედისწერო ბეჭედი. ანონიმთა დასმენით დააპატიმრეს ლადო ასათიანის დედა ლიდა ცკიტიშვილი, რომელიც გადასახლებიდან აღარ დაბრუნებულა. დარჩა სამი ბავშვი ობლად მამის, მექი ასათიანის ამარა. ჭაბუკი პოეტი 27 წლის ასაკში ჭლექმა იმსხვერპლა. მისი ლექსები და მათში უკვდავყოფილი ლეჩხუმი კი საქართველოში იქამდე ემახსოვრებათ, ვიდრე ქართველი მკითხველი იარსებებს. ბარდნალას სკოლა ლადო ასათიანის სახელობისაა. 65 მოსწავლიან სკოლაში წელს სამწუხაროდ მხოლოდ ერთი პირველკლასელია. ამ სკოლაში უკლებრივ ყველა ბავშვმა იცის ლადო ასათიანის ერთი ლექსი მაინც. 2013-14 წლის ეტალონში გამარჯვებული ამ სკოლის მოსწავლეები საქართველოს სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებშიც დიდ წარმატებებს აღწევენ. ჩვენივე 12 კლასელები 14 სწავლობს, 14-ვე აპირებს უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარებას და მე მჯერა რომ ესენი წარმატებით ჩააბარებინ და გახდებიან სტუდენტები წელს. საქართველოს საპატრიარქოს პატრონაჟის ქვეშაა ცაგერის გიმნაზია, რომელსაც რამდენიმე წლის წინ ადგილობრივმა ხელისუფლებამ სრულიად დანგრეული შენობა გადასცა. მეუფე სტეფანეს და აქაური მასწავლებლების თავდადებამ, სრულიად უსასყიდლო მუშაობამ შეუძლებელი შეძლო. დღეს ცაგერის გიმნაზია ლეჩხუმის ელიტური სასწავლებელია. მისი ელიტურობა კი იმაში მდგომარეობს, რომ აქაურ მოსწავლეებს 6-იანის მიღების უფლება არ აქვთ. პატრიარქმა ბრძანა რომ ვიყოთ დიდით საქართველოს თანაშემოქმედნიო და აი ჩვენ ყველანი მეუფის მეთაურობით ვცდილობთ რომ აი მართლა შევასრულოთ პატრიარქის ეს კურთხევა როგორც შეგვიძლია რა პასუხისმგებლობით და რა ძალისხმევითაც შეგვიძლია. გიმნაზიაში თანამედროვე სტანდარტების სპორტული დარბაზია. მომავალი წლისთვის ფიქრობენ საცურაო აუზის დასრულებასაც. რაც შეეხება საპატრიარქო გიმნაზიის 75 მოწაფეს, მათ იციან, რომ მხოლოდ სწავლა იქნება მათივე სამშობლოს უკეთესი მომავლის გარანტია. მე ვზრუნავ ჩვენზე, რომ ჩვენ კარგი ადამიანები გამოვიდეთ და განათლებულები გვაქვს გავაცილები წამსის შესახებ, ათიმსნების შესახებ, ცხრალეტარების შესახებ და ვსწავლოთ იმ ღვთისმეტყველებას, რომელიც ყველა ადამიანს გამოადგება მეგონი მთელ ცხოვრებაში. მხოლოდ იმიტომ კი არ ვსწავლოთ, რომ რამე კონკურსში გავემარჯვოთ, არამედ იმიტომ, რომ გამოვიყენოთ ყველაფერი ეს ცხოვრებაში. ლეჩხუმის მუნიციპალიტეტში 15 საბავშვო ბაღია, 2 ახლა შენდება, 8 ბაღს კი წელს კაპიტალურად შეაკეთებენ. ჩვენ ჩავიბარეთ ძალიან ღარიბი სამგზელო დაწესებულებები, მათი პედაგოგიური კადრი და მატერიალური ტექნიკური ბაზით. პრობლემები გვაქვს ასაკურველი, მაგრამ არა დაუძლებთ და ჩვენ იმედი გვაქვს დავძლებთ ამ პრობლემებს. გაეროს ბავშვთა ფონდმა 2-დან 5 წლამდე ბავშვების აღსაზრდელად თანამედროვე პროგრამა შეიმუშავა. გადამზადებული მასწავლებლები ახლა ცაგერის საბავშვო ბაღში ხელოვნების გაკვეთილს ატარებენ. ჩვენ ძალიან დიდი ყურადღება ვიქცევთ იმ მხრივ, რომ საერთოდ რესპუბლიკის მასშტაბით ბაღები როცა გადასახადებზე იყო, ჩვენს რაიონში მაშინ ჩვენ მიზერული გადასახადი ქონდა, მაინც ცოტა მხოლოდ პურისპრი, მაგრამ ეხლა ეს გადასახადიც არ არის, ამან გავლენა იქონია ბავშვთა კონტინგენტზე. ჩვენ რაიონი საერთოდ ცოტა ისეთი მცირე რაიონი არის, დიდი არის მიგრაცია, მაგრამ ამ უფასო ბაღმა ბავშვთა კონტინგენტი გაზარდა. გასულ წელს პოლიციის ყოფილი შენობა ცაგერის ბიბლიოთეკას გადაეცა, გარემონტდა და თანამედროვე ტექნიკით აღიჭურვა.
აქ 18000 წიგნი ინახება. ბიბლიოთეკის თანამშრომლებს განსაკუთრებით უხარიათ, რომ ლეჩხუმელი ახალგაზრდები მათი ხშირი სტუმრები არიან. კითხველები ძირითადად უფრო საბავშვო ასაკში არიან. ისე არსებობს ძველი თაობა, პენსიონერთა რიცხვი, ისეთი ხალხი, რომლებიც წიგნებს ვერ რჩებიან და გასულ წლებში ჰქონდა ესეთი მდგომარეობაც, რომ გაზეთის ნაკლებობა ჰქონდა და ესე იგი რაღაცა ერთი გაზეთი რო ჰქონდა, ესე რა სიხარულით მოდიოდნენ, რომ დაჯდებოდნენ და ახლა რადგან ყველანაირად უზრუნველყოფილი ვართ სამკითხველო დარბაზში. გვაქვს სხვადასხვა ტიპის გაზეთები, რომელიც ესე იგი შესაშურია ზოგიერთ დიდ ქალაქებისთვისაც კი ისეთი მრავალფეროვნება გვაქვს გაზეთების და გვყავს მკითხველთა რიცხვი. ახალგაზრდობის მეტი რიცხვი შემოდის უკვე დღეს ბიბლიოთეკაში, ვიდრე შემოდიოდა. ლეჩხუმის მუნიციპალიტეტში 14600 მოსახლეა. აქედან 3780 პენსიონერია, 1995 ოჯახი სახელმწიფოდან საარსებო შემწეობას იღებს. სულ 4900 ადამიანი ამ დახმარებით არსებობს, რაც მეტად სამწუხაროა. ჩვენი რაიონი არის მიგრაციული რაიონი, აბსოლუტური უმრავლესობა უკვე პენსიონერთა კატეგორიაში ადგენს და ეს რომ შეწყვეტილი იყო და შედარებით პატარაზე შემცირებული იყო ეს მიგრაციული პროცესები, მთავრობამ ამის ძალიან კარგად იმუშავა და ჩვენთან 3-ზე და მეტ ბავშვზე 200 ლარიანი დახმარება დაენიშნათ ყოველთვიურად ბავშვის 2 წლის ასაკამდე. ასეთი გვყავს ჩვენ უკვე 11 ოჯახი, 2-ს უკვე საბუთები წარმოდგენილი აქვს და 13 ოჯახი. ძალიან უწყობს ეს ხელს. იმდენად, რამდენადაც 200 ლარი ერთ საარსებო საშუალება არის ამ მცირე წლოვანი ბავშვების ოჯახებისათვის. რეგიონში განსაკუთრებული ყურადღება ექცევა დემოგრაფიულ საკითხებს. ყოველ მესამე შვილზე ოჯახი 2 წლის განმავლობაში 200 ლარიან დახმარებას იღებს, რაც დიდი სტიმულია ახალგაზრდა ოჯახებისთვის. პროფესიით პედაგოგი ასმათ ჟორჟოლიანი 5 შვილის დედაა. ფიქრობს, რომ მათი რეგიონისთვის ყველაზე საშიში პრობლემა დემოგრაფიული დაბერებაა და თითოეული ქართული ოჯახი დიდი პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდოს ამ საგანგაშო სტატისტიკას. რამდენი მეტი შვილი მოგვეცა, იმდენი მეტი ღვთისყალობა მოგვეცა. მეტი გონება გახსნილები არიან, მეტი ერთმანეთს ზდიან, ერთმანეთს ზრუნავენ და მე ყველას მოუწოდებდი, რომ კი მართალია სიდუხჭირია, მაგრამ მაინც ეს ყველაფერს გადაატანებს ერთს და ქვეყანას და ოჯახს და დიდი მადლია, რა თქმა უნდა, ბევრ შვილებთან ერთად დიდი მადლიც მოდის. ლეჩხუმი მრავალი ათეული წელია პირველობას არავის უთმობს ფრენბურთში. აქაურ ვაჟთა ფრენბურთის გუნდი საქართველოს ჩემპიონია. ქართული ჭიდაობის სექცია ძალზე პოპულარულია როგორც ცაგერის, ისე ლეჩხუმის სხვა სოფლების ახალგაზრდებისთვის. რაც შეეხება ძიუდოს სპორტის ამ სახეობაში სულ 3 წელია ვარჯიშობენ ბავშვები და მნიშვნელოვან შედეგებსაც აღწევენ. ქართული ჭიდაობა არის ჩვენთან რაიონში განვითარებული. 2-3 წელიწადია გვაქვს ძიუდოზე. იყო წასული ჩვენგან რაიონიდან ჩვენობის გაიარა კურსები და 2-3 წელია უკვე ავარჯიშებს ძიუდოზე ბავშვებს. ყავს ძიუდოისტები და ქართული მოჭიდავეები. 2015 წელს საქართველოს ცენტრალური ხელისუფლებისა და რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის გუბერნიის გადაწყვეტილებით ცაგერში მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსი აშენდება, რომელიც საშუალებას მისცემს ლეჩხუმელ სპორტსმენებს ჩაატარონ მაღალი დონის სპორტული ასპარეზობები. ძალიან სასიხარულოა ახლა სტადიონზე ჩვენს პარალელურად ფეხბურთის სექციებისა ვარჯიშობს რაგბის სექცია. ეს სასპორტო სკოლის სექცია არის რაგბის და ძალიან ინტერესით მოვიდა ახალგაზრდა წელიწად ნახევარია რაც ეს სექცია გახსნილია. საერთოდ სასპორტო სკოლაში, კომპლექსურ სასპორტო სკოლაში 270-მდე ბავშვი არის გაერთიანებული. დამერწმუნეთ ხალხო, რომ თუ ჩვენ ბაზის ხრივ და იმედი გვაქვს, რომ გაგვიუჯობესდება მდგომარეობა რაიონში მოზარდებისა და ახალგაზრდების, აი ბავშვების ცხოვრების ჯანსაღი წესის კუთხით აღზრდა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და გაუმჯობესებული. დღევანდელ ლეჩხუმს, ისევე როგორც მთელ საქართველოს, უამრავი პრობლემა აქვს. მოშლილი ინფრასტრუქტურა, საწარმოების არარსებობა, უმუშევრობა, მეწყერსაშიში ზონის დასახლება და უგზოობა.
ჩემთვის არ არსებობს მთავარი პრობლემა და უბრალო პრობლემა. ყველა არის გადასაწყვეტი და სამწუხაროდ დამიხდა ძალიან დახუნძული ამ პრობლემებით მუნიციპალიტეტი. ერთ-ერთი უპირველესი გადასაწყვეტი არის დემოგრაფიული საკითხი. კატასტროფულად გაედინება მოსახლეობა მუნიციპალიტეტიდან და ბოლო აღწერის შედეგები იქნება ძალიან სავალალო. მუნიციპალიტეტში არ გახსნილა არც ერთი ხილის თუ ყურძნის ჩამბარებელი პუნქტი. არ განხორციელებულა მცირე ინვესტიციაც კი თუნდაც ერთი საწარმოს ასაშენებლად. ტურიზმის განვითარებას ლეჩხუმში დიდი პოტენციალი აქვს. ტურისტული ინფრასტრუქტურის არარსებობა უცხოელი თუ ქართველი მოგზაურის შემოდინებას აფერხებს, თუმცა მხარის ისტორიულ-კულტურული მნიშვნელობა და ტურისტთა მზარდი ინტერესი ოპტიმიზმის საფუძველს ნამდვილად იძლევა. გახედეთ ბუნებას, გახედეთ ამ სილამაზეს და გვაქვს პერსპექტივა ტურიზმის. რა თქმა უნდა გვაქვს და სირცხვილია რომ ჩვენ ეს არ გამოვიყენოთ. საქართველოს პარლამენტი მთის კანონზე მუშაობს. წინასწარი მონაცემებით მაღალმთიანმა ლეჩხუმმა შესაძლოა კანონით გათვალისწინებული პარამეტრები ვერ დააკმაყოფილოს, რაც ძალიან სავალალო შეიძლება აღმოჩნდეს ისედაც დემოგრაფიული კატასტროფის პირას მდგარი აქაური სოფლებისთვის. არის ადგილები, სადაც დაუშვათ არის 600 მეტრი ზღვის დონიდან, 700 მეტრი. გამოდის რომ ეს მთა აღარ არის ამ კანონით. ახლა წარმოიდგინეთ, გადახედეთ სოფელს, ჯერ როგორი მცირე მიწიანი ადგილია, გლეხს არ აქვს ძალიან მეორე მიწა, მე როგორი ფერდობებია. სოფელი არის საკმარისად მრავალრიცხოვანი. შემორჩა აქ ხალხი. თუ იყო ადრე დაუშვათ 300-350 კომლი, ახლა სადაც 200-230 კომლი არის მუდმივი. ნუ სეზონზე ჩამოდიან უფრო მეტი ხალხი. გამორჩეული სოფელია, ძალიან როგორც ყველა ლეჩხუმარი, ძალიან მშრომელი ხალხი. აქ იყო ჩამოსული ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი ბრაიან გილმორი. საოცარი დასკვნები გააკეთა ამ პიროვნებამ. ჯერთია ძალიან მაგარი არტეფაქტები იყო აღმოჩენილი. წიდები, ძველი მეტალურგიული ნარჩენები. ეს კაცი ამტკიცებს, რომ მეტალურგია აქ იბადებოდა და აი აქ ხმამლის მიდამოებში და კვერეშულის მიდამოებში აღმოაჩინა ქურა, ნატეხები ქურის, ანუ იმ სადაც იწვრთობოდა ეს ფოლადი. რეგიონში უკანასკნელი 2 წლის მანძილზე კაპიტალურად კეთდება სოფლებამდე მიმავალი გზები, სერიოზული სამუშაოები ტარდება ისტორიულ ძეგლებამდე მიმავალი საფეხმავლო ბილიკების მოსაწყობად. აი ეს სადაც ჩვენ ახლა გზას ვაკეთებთ, ეს მიემართება ცაგერის ცენტრიდან სოფელ გვესომდე. როგორც ჩვენი რაიონი საერთოდ სოფლები და ესენი არის გზები ძალიან თუ მდგომარეობაშია იმისათვის რომ არის გეწყული ზონები. ეხლა ჩვენო მუნიციპალიტეტმა დაიწყო თავაუღებელი მუშაობები რა, რომ როგორმე მიაღწიოს მას, რომ ყველა სოფელში გზა იყოს ნორმალური, წყალი იყოს ნორმალური და ხალხი რა თქმა უნდა კიდე ამ პერიოდში საქმდება და სოფელი არ იცლება და რაღაც რო დაასახეს, მე ვერი კარგი იქნება ეს ყველასათვის. ეს გზა იყო ძალიან სასილე მდგომარეობაში. არაფერი არ მოძრაობდა აქ, მანქანები უჭირდათ ამოსვლა, ბავშვები სკოლაში ვერ დადიოდნენ, რაღაც შემოვლითი გზებით დადიოდნენ. ეხლა კი ისეთი კარგი გზა კეთდება, რომ მთელი ეს უბანი და სოფელ გვესო და რაიონიც მადლობელი არიან, რომ ასეთი კარგი გზა კეთდება. გზების მოწესრიგება მაღალმთიანი ლეჩხუმური სოფლებისთვის მეტად მნიშვნელოვანია. აქაური ახალგაზრდები სწორედ უგზოობის გამოც არჩევენ ზამთარში ჩაკეტილ ხეობაში ჯდომას ბარში გადასახლებას. ასე დარჩა ზედა აღვლი 2 ოჯახის ამარა. მიტოვებული სახლები მოშლილი ღობეებითა და ჩანგრეული სახურავებით დუმარედ ელოდებიან პატრონს. მურთაზ ღურჭუმელიძე და მისი მეუღლე ერთია იმ 2 ოჯახიდან, აღვლში კერას რომ არ აცივებს და თითქმის უიმედოდელის სოფელში ხალხის დაბრუნებას. ვიყავით 30 მოსახლე, ვაქვთ 2 მოსახლე. დარჩე. ერთი ზამთრობით მიდის, მე ვაიტოვა ზამთრობით და ოჯახობა მყავს ავართა. აი მაგ ხელფასი, აი მაგ დახმარება, აი მაგ პენსია, აი აფერი, აი ავითაი, ასე ვართ და. აი გაგზარაკვალი, კახათ ხედავთ ახლა მოდიხართ. 24 მოსახლე ვიყავით ამ პატარა ტერიტორიაზე, მაგრამ ზოგი დაიხოცა, აი მოხუცები იყვნენ. ახალგაზრდა ევნაგაში და ყველა დასულია. საგაჭირებული არ ვარ, გაჭირებული ხომ გამიჭირე. საჭმელი მაქვს, სასმელი მაქვს, რაცო, როგორია. გაჭირებული დეიფოიას გამჩენმა, შიში თავშია. აქაურ გლეხს თუ ცოტა შეძლებაც აქვს და შრომაც არ ეზარება, არ უნდა გაუჭირდეს. ასე ფიქრობს ლაშა კვირიკაშვილი, რომელმაც საკუთარ ეზოში ზედმეტი დანახარჯების გარეშე საკალმახე მოაწყო.
ამბობს, რომ მის კალმახს განსაკუთრებული გემო აქვს, რადგან თევზი ბეტონის ხელოვნურ თევზ საშენში კი არა, მიწის თხრილში ყავს გაშვებული. წყალს გათბობა არ სჭირდება, რადგან მურის ციხეებიდან გამომდინარე ნაკადულებს ზამთარ ზაფხულ ერთი ტემპერატურა აქვთ და კალმახისთვის ბუნებრივ გარემოს წარმოადგენს. ადრე აქ ძველი ველური კალმახები იყო. წითელწინწკლიანები და შემდეგ დატბორვა მოხდა. ეს დატბორილი იყო მთლიანად, ეს იყო 75-76 წლებში და მის შემდეგ აღარ გაარსებობდა რა თევზი ამაში და გადავწყვიტე რომ აღმედგინა. ლაშა კვირიკაშვილი ფიქრობს, რომ ახლო მომავალში ამ ადგილებს უამრავი ტურისტი მოაწყდება და თადარიგს სწორედ იმ დროისთვის იჭერს. აქ ძირითადად ცოლიკაური და ოჯალეში მაქვს შენებული. ამას ყიდის თუ ოჯახი? არა, გენასულ ღვინოს ვერ მგის. სტუმრიანობა დინარესთან საბერძნოდ სასტუმრო მინდა რომ გავაკეთო. ისეთი ადგილი არის, ესო სვანეთი გვესაზღვრება, რაჭა გვესაზღვრება და ცენტრი ადგილი ქვია რა, თითქმის ამას ზაფხულობით ძალიან ხშირი არის ტურისტების ნაკადი. ლეჩხუმისა და მთელი საქართველოს ენერგეტიკის სიამაყეა ლაჯანურ ჰესი. მისი მშენებლობის ინიციატორი სტალინი იყო. 1952 წელს წყალტუბოში დასასვენებლად მყოფმა დიდმა ბელადმა მანქანა მოითხოვა და მოულოდნელად ლეჩხუმში ცხენისწყლისა და ლაჯანურის წყალგამყოფ სერზე აღმოჩნდა. ამ ადგილას დიდხანს შეჭერდა, ბევრი იფიქრა და უკანვე წამოვიდა. გზაშივე დაავალა საქართველოს ხელისუფლებას უსწრაფესად მოემზადებინა ლაჯანურ ჰესის პროექტი და კრემლში პირადად მისთვის წარედგინათ. ძმებმა მენაბდეებმა მართლაც რეკორდულად მოკლე დროში დააპროექტეს ჰესი, რომლის მშენებლობაც 2 წელიწადში 1954 წელს დაიწყო და ზუსტად 7 წლის შემდეგ 1961 წელს დასრულდა. ლაჯანური საბჭოთა კავშირში პირველი მიწისქვეშა ჰესი იყო, რომელსაც თავდაცვითი მნიშვნელობაც ჰქონდა. საბჭოთა წყობილების პერიოდში ჰქონდა დანიშნულება ერთი თავდაცვითი და მეორე რომ ტერიტორია, ისედაც ეზული ტერიტორია მოგეხსენებათ ლეჩხუმსაც, რომ არ დაკავებული იყო. ასეთი ტიპის სადგურები სოფლიოში მეორე იყო და საბჭოთა კავშირში პირველი, ეს ლაჯანური ჰესი, თაღოვანი კაშხლით მიწისქვეშა სადგური. წყალსაცავს ორპირის ვიწროებში უნიკალური 76 მეტრიანი თაღოვანი კაშხალი კეტავს, საიდანაც წყალი ლაბეწინის მთის სიღრმეში შედის და მთის გულში გამოკვეთილ დარბაზში 3 სართულზე განლაგებულ ელექტროსადგურში 3 ტურბინით აღწევს. აქედან ნამუშევარი და ვალმოხდილი წყალი კვლავ რიონს უერთდება. უძველესი დროიდან ლეჩხუმის ტრადიციული სასოფლო-სამეურნეო დარგია მევენახეობა. შუა საუკუნეებში ლეჩხუმში იმდენ ღვინოს ამზადებდნენ, რომ მას მეზობელ კუთხეებში წყიდნენ. აქაური ენდემური ჯიშებია ოყურეშული, საირმული, ორხული და უსახელოური. უსახელოურის ლეჩხუმში შემოტანის ასეთი ლეგენდა არსებობს. თითქოს ოყურეშელმა მანდარიამ, რომელიც ზუგდიდში დადიანების სამთავრო სასახლეში მუშაობდა, პრინც მიურატს საფრანგეთიდან ჩამოტანილი ვაზის რამდენიმე ნერგი მოუპარია. კონსპირაციის მიზნით მანდარიამ ვაზს უსახელოური უწოდა. ზოგჯერ ამ ჯიშს მანდარიას ყურძენსაც უწოდებენ, თუმცა მკვლევართა ვარაუდი ლეგენდას არ ეთანხმება, რადგან მათი აზრით უსახელოური ლეჩხუმისთვის ენდემური ჯიშია და ყველგან აქედანაა წაღებული. საუკეთესო საგემოვნო თვისებებს უსახელოური მხოლოდ 2 სოფელში იძენს: ოყურეშში, ისუნდერში, ზუბში. ღვინის შესანიშნავი მეჭაშნიკე სტალინისთვის უსაყვარლესი ღვინო უსახელოური ყოფილა. მისთვის ღვინო კრემლში კასრებით ჩაჰქონდათ, როგორც სადესერტო და სამკურნალო საშუალება. სტალინისთვის ღვინოს დავით ჩაკვეტაძის ბაბუა ამზადებდა. როგორც კი ყურძნის კრეფის დრო დადგებოდა, მოსკოვიდან მოვლენილი უშიშროების 3 თანამშრომელი თურმე მათ ოჯახებში იქამდე ცხოვრობდა, ვიდრე ღვინო არ დადუღდებოდა. შემდეგ ღვთაებრივ სითხეს კასრში ასხამდნენ, ლუქავდნენ და სპეციალური თვითმფრინავით კრემლში მიჰქონდათ. დავით ჩაკვეტაძეს ახსოვს ბაბუის მონათხრობი, როდესაც ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით მისთვის ვენახი ჩამოურთმევიათ, ღამით მისულა საკუთარ ვენახში და შვილივით ნაფერები ვაზი თვალცრემლიან საუჩეხია. ერთი ბაბუა დედაჩემის მხრიდან მევენახეობას ეწეოდა, ანუ უსახელოურის ვენახები ჰქონდა სოფელ ოყურეში და მეორე ბაბუას მამაჩემის მხრიდან იმასაც უსახელოურის ვენახები ჰქონდა ზუსტად აი ამ ადგილებში, სადაც ახლა ვიმყოფებით. და ერთი იყო აზნაური, რომელსაც კოლექტივიზაციის დროს ჩამოართვეს ის ვენახები და მეორე ბაბუამ როცა მიხვდა, რომ ანუ წაართვეს, ჯერ ხარები წაართვეს, მერე რაღაცა წაართვეს და ღამე ჩასულა და თავისი ხელით აუჭრია თავისი ვენახი. და თან მე გამოცემითაც ამბობდნენ რომ ანუ ტიროდაო ეს კაციო როცა ვენახს ჭრიდაო რა ღამეო თავის ვენახსო
ჯერ კიდევ 10 წლის წინ გადაწყვიტა დავითმა ბაბუის ვენახის გამოსყიდვა და აქ კვლავ usახელო ურის ჩაყრა. ჩანაფიქრი რთული აღმოჩნდა. ლეჩხუმში თითქმის აღარ იყო დარჩენილი usახელო ურის ჯიში. ოჯახ აგროვა და მაინც გაახარა. 6 წლის შემდეგ პირველი მოსავალიც მიიღო. მიწა არის ტყის, ნეშომპალიანი, საკმაოდ კარბონატული, ეს ქვები, რასაც უყურებ. და ეგ არის აუცილებელი რა ამ ჯიშისათვის, რომ კარგი ხარისხის ღვინო მოგცეს. ცოტა წყლის ნაკლებობა კი გაქვს ახანა, მაგრამ ისეთი არა, რომ ვაზი შეაწყვეტ. თვითონ ჯიში იძლევა საუკეთესო ხარისხის ღვინოს, როგორც ნახევრადკვირს, ასევე მშრალს. ამ გაზაფხულზე პეტერბურგელმა ქართველმა ბიზნესმენმა $700,000 დახარჯა ფერდობის დატელასებისა და usახელო ურის გაშენებისათვის. ის ლეჩხუმელი მევენახეები, რომლებმაც მიწა არ გაყიდეს, გაიჭირვეს და უნიკალური ჯიშის ვაზი მოაშენეს, დიდ მოგებასაც იღებენ. ცაგერის ბავშვთა ქორეოგრაფიული ანსამბლი 10 წელზე მეტისაა. 35 კაციან კოლექტივში ბავშვები ძირითადად ახლომდებარე სოფლებიდან დადიან. ქართულ ქორეოგრაფიაში ჯერჯერობით ლეჩხუმური ცეკვა არ არსებობს, თუმცა გამორიცხული არაფერია. ახალი ფორმები, კონცერტები და მოსალოდნელი გასტროლები დიდ სტიმულს აძლევთ პატარა შემსრულებლებს. ანსამბლში გაერთიანებული არის 33-35 მოცეკვავე, პლუს ამას დადიან 4 სკოლიდან ფაქტიურად, მეზობელი სოფლებიდან და ძირითადად არის ცაგერისა და კლასიკური გიმნაზიის მოსწავლეები. ეს საქართველოა შეეცადა მაყურებლისთვის ეჩვენებინა ლეჩხუმის უძველესი ისტორია, ეჩვენებინა დღევანდელი ყოფა. სავსე პრობლემებით და წარმატებებით, ლეჩხუმი და ბავშვთა ქორეოგრაფიული ანსამბლი ხვამლი ულოცავს სრულიად საქართველოს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს.